გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ. ტაჯიკეთის მთიანი ბადაშხანის ავტონომიური ოლქი სამოქალაქო ომის ზღვარზეა უკვე რამდენიმე დღე გრძელდება სამთავრობო ძალებსა და ბანდფორმირებების მებრძოლებს შორის შეარაღებული დაპირისპირება. ტაჯიკეთის მთავრობა უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის მკვლელობაში ეჭვმიტანილების დაკავებას ცდილობს. ბრძოლაში ჩართულია მძიმე ტექნიკა და ავიაცია. არიან დაღუპულები ორივე მხარეს რეგიონთან. შეწყვეტილია სახმელეთო, სატელეფონო და ინტერნეტ კავშირი. ტაჯიკეთის მთიანი ბადაშხანის რეგიონში უკვე მეხუთე დღეა ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოვებს აიმბეკოვის შეპყრობას ცდილობენ, რომელიც რამდენიმე დღის წინ უშიშროების სამართველოს უფროსის მკვლელობაშია ეჭვმიტანილი. დაღუპულთა შესახებ ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ხელისუფლების განცხადებით მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლი არ არის. საპირისპირო სამტკიცებს ოპოზიცია. ამ შეიარაღებულმა კონფლიქტმა შესაძლოა ტაჯიკეთის სახელმწიფოს დაშლაც კი გამოიწვიოს. ჩვენ ინფორმაციით დღეისათვის ორივე მხარეს მსხვერპლის რაოდენობა 200 ადამიანს აჭარბებს. კონფლიქტს კი ბოლო არ უჩანს. ტაჯიკეთის ხელისუფლება მეამბოხეებს ნებაყოფლობით ჩაბარება და მკვლელობაში ეჭვმიტანილების გადაცემა შესთავაზა, რაზეც აიმბეკოვი უარს აცხადებს. საპასუხოდ კი ძალოვანებს შეიარაღებულ წინააღმდეგობას უწევს. მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები იარაღის მუქარის ქვეშ. სამთავრობო ძალები დაუყოვნებლივ კაპიტულაციას ითხოვენ. ასეთ ვითარებაში არ შეიძლება საუბარი იყოს არანაირ მოლაპარაკებებზე. მთიანი ბადაშხანი პამირის მთებში მდებარე ავტონომიური ოლქია. 250,000-იანი დასახლება ავღანეთს, ჩინეთსა და ყირგიზეთს ესაზღვრება. მთიანი ბადაშხანი ტაჯიკეთის ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი რეგიონია, სადაც მაღალია უმუშევრობის დონე და მასობრივი მიგრაცია. 1990-იან წლებში ტაჯიკეთის სამოქალაქო ომის დროს მთიანი ბადაშხანი ოპოზიციის მთავარი საყრდენი იყო. ცენტრალურ ხელისუფლებას მთიან რეგიონში დღემდე ნაკლები გავლენა აქვს. წითელი ჯვარი სირიას ტოვებს. ორგანიზაციის საერთაშორისო კომიტეტს თანამშრომლების ნაწილი სირიიდან ბეირუთში გადაჰყავს. გაწვევა ქვეყანაში ვითარების უკიდურესად დაძაბვას უკავშირდება. მანამდე ქვეყნიდან თავისი თანამშრომლები გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ გაიწვია. წითელი ნახევარმთვარის წარმომადგენელთა განცხადებით ისინი დროებით წყვეტენ ალეპოში საქმიანობას, მას შემდეგ რაც სამთავრობო ჯარებმა მეამბოხეებს შეუტიეს. მოსალოდნელ სისხლიან დაპირისპირებაზე განცხადება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმაც გააკეთა. სირიაში გაეროს მისიის ყოფილი ხელმძღვანელი ნორვეგიელი მაიორი აცხადებს, რომ ასადის დამხობა მხოლოდ დროის ამბავია. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის სავაჭრო დედაქალაქად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, კონფლიქტი სირიაში ახალ სტადიაში შევიდა. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები. ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. ამასთან ნულანდმა დაამატა, რომ ვაშინგტონის სამხედრო გზით არ ჩაერევა სირიის კონფლიქტში. გაეროს გენერალური მდივნის მოადგილის ერვე ლაცოუსის განცხადებით სირიასთან დაკავშირებით სათადარიგო გეგმა არ არსებობს. დამასკოში გამართულ ბრიფინგზე ლაცოუსმა აღნიშნა, რომ კრიზისის დაძლევა თავად სირიელებზეა დამოკიდებული. ძალის ხმევას არ დავეშურებთ, რომ მოვძებნოთ გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება. სააგენტო ფრანს პრესის სირიის სპეცსამსახურის თანამშრომელზე დაყრდნობით იტყობინება, რომ ალეპოს მისადგომებთან მასირებული კონტრშეტევისთვის ასადის სპეციალური დანიშნულების ძალების გადასროლა გრძელდება. ოპერაციის დაწყებას დღე-დღეზე ელოდებიან. ამ ეტაპზე ამბოხებულები ალეპოს გარეუბნებს თითქმის მთლიანად აკონტროლებენ, თუმცა ქალაქის ნახევარი კვლავ სამთავრობო ჯარების ხელშია. ლონდონის ოლიმპიადის გახსნამდე კი რამდენიმე საათი რჩება. ამ დღისთვის ლონდონელები ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში განსაკუთრებულად ემზადებოდნენ. ერთ-ერთმა ლუდსა ხარშმა კი სპეციალურად ამ დღისთვის უძველესი ბრიტანული ლუდი ახალი რეცეპტით გადაამზადა. ექსკლუზიურად ოლიმპიადის გახსნის ცერემონიისთვის ლონდონის ერთ-ერთ ლუდ სახარში საუკუნის წინანდელი ლუდის ბრენდი გააცოცხლეს. საუბარია ცნობილ ბრიტანულ პეილელზე. საავტორო უფლების გამო სასმელ სახელი შეუცვალეს და ბოთლებზე კამდენ 1908 წააწერეს. ჩვენ შევისწავლეთ ძველი რეცეპტი და ინგრედიენტებს თანამედროვე ალტერნატივა მოუძებნეთ. ეს კი კამდენ 1908 განსაკუთრებულს ხდის. ძველი რეცეპტის მოდერნიზება კრეატიულობისა და ტექნოლოგიის თვალსაზრისით საკმაოდ რთული პროცესი იყო. ახალი ლუდის ჩამოსხმის იდეა ოლიმპიადის ისტორიას უკავშირდება. ლონდონის ლუდ სახარში 2012 წლის ოლიმპიადისთვის ლონდონელებისა და ჩასული ტურისტებისთვის სიახლის შეთავაზება გადაწყვიტეს.
the previous London Olympics because this is the third that's been ლონდონი ოლიმპიადას უკვე მესამედ მასპინძლობს დაგვაინტერესა ლონდონში მანამდე ჩატარებულ ოლიმპიადებზე რომელ ლუცვავდნენ 6 თვის განმავლობაში ვიკვლევდით 1948 და 1908 წლების ოლიმპიადების დროს არსებულ ლუცხახარშების ისტორიას ახალი სასმელის დაგემოვნება ლუდის მოყვარულებს დღეს ოლიმპიადის გახსნის ცერემონიაზე შეეძლებათ. სპეციალურად ამ დღისთვის მხოლოდ 4000 ლიტრი ლუდი ჩამოისხა.